მაისია, ხუთშაბათი დღე, ნებისმიერი ამინდი მხოლოდ პოზიტიურ განწყობას გვირდება, ტრეიდერების პროგნოზით კი ბაზრობაზე 10 ფუნტად ნაყიდი ბრილიანტი სოთბის აუქციონზე სავარაუდოდ სულ მცირე 350,000 ფუნტად გაიყიდება. კვირის ნებისმიერი დღე შესაძლოა მორიგი წარმატების პლატფორმა გახდეს, ასე რომ ხუთშაბათსაც შესაბამისი შემართებით ვიწყებთ. ეს ქალების ნარატივია, გვანცავარ ლაღიძე და ვნახოთ გადაცემის ანონსი. გზა ბუღალტრობიდან გენერალურ დირექტორობამდე და ერთადერთი ქალი კომპანია Citroenis მენეჯმენტში. ლინდა ჯექსონის წარმატების ისტორია ქალების ნარატივში ხუთშაბათს. სამუშაო გამოცდილებასა და სასარგებლო მიგნებებზე სტუმრების ბლოგში მეღვინე ბაია აბულაძე და G-Pride-ის წიგნიერების კომპონენტის ტექნიკური ასისტენტი თათა ჭანტურია, ასევე ხუთშაბათის გადაცემაში. ეს ქალების ნარატივია, ვანცა ლაღიძესთან ერთად. ევროკავშირის დიდი ბრიტანეთის ევროკავშირიდან გამოსვლის შესახებ ოფიციალური მოლაპარაკებების დაწყება დიდ ბრიტანეთში საპარლამენტო არჩევნების ჩატარებიდან 11 დღეში სურს. აღნიშნულის შესახებ გამოცემა The Telegraph უწყება ბრიტანეთის პრემიერის ტერეზა მეის წინასაარჩევნო სიტყვით გამოსვლის ტექსტზე დაყრდნობით 17 დღე რჩება მნიშვნელოვან არჩევნებამდე, სულ რაღაც 11 დღეში არჩევნების შემდეგ 20 ივნის ევროკავშირის ოფიციალური მოლაპარაკებების დაწყება სურს Brexit-ის საკითხზე. დიდი ბრიტანეთის ადგილს მოლაპარაკებების მაგიდაზე ან მე დავიკავებ, ან ჯერემი კორბინი, ლეიბორისტების პარტიის ლიდერი. ნათქვამია ტერეზა მეის სიტყვით გამოსვლის ტექსტში. ტერეზა მეის თქმით, ივნისში ახალ მთავრობას დრო არ ექნება, რათა ახალი გზა იპოვოს, ამიტომაც ამ არჩევნებზე ფსონი ძალიან მაღალია. დიდ ბრიტანეთში ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები 8 ივნისს გაიმართება. ქალი, რომელმაც 1400 შთამომავალი დატოვა, იერუსალიმის უხუცესი მცხოვრები რაშელ კრიშევსკი 99 წლის ასაკში გარდაიცვალა. რაშელი 19 წლის ასაკში გათხოვდა, მას 7 ვაჟი და 4 ქალიშვილი შეეძინა, რომლებმაც რაშელი 150 შვილიშვილით გააბედნიერეს. შვილიშვილებს კი დაახლოებით 1000-მდე შვილი შეეძინათ. რაშელ კრიშევსკი მხოლოდ სანიმუშო დედა და ბები არ ყოფილა, ის სიკეთით სავსე ადამიანი იყო, რომელიც უსახლკარო და უპოვარ ადამიანებზე ზრუნავდა, სახლში იწვევდა, აპურებდა და ხშირად ღამის გასათევადაც ტოვებდა. რაშელმა ზეპირად იცოდა ფსალმუნების წიგნი და ცდილობდა არც ერთი ოჯახური დღესასწაული აღნიშნის გარეშე არ დაეტოვებინა. რამდენ ადამიანს ითვლის ამჟამად რაშელ კრიშევსკის შთამომავლობა ზუსტად არავინ იცის, თუმცა ოჯახის გათვლებით მათი რაოდენობა 1400 უნდა აღწევდეს. ამასობაში ბრიტანელი სოციოლოგების კვლევის მიხედვით ქალები უფრო ხშირად ღალატობენ მამაკაცებს, საერთო გავრცელებული აზრი იმის თაობაზე, რომ მამაკაცები უფრო ხშირად ღალატობენ ვიდრე ქალები საშიშროების წინაშე აღმოჩნდა. ბრიტანელი სოციოლოგები ამტკიცებენ, რომ ქალები გაცილებით ხშირად ღალატობენ მამაკაცებს, ვიდრე მამაკაცები ქალებს. გამოკითხვაში მეცნიერებმა ღალატის 4000 შემთხვევა შეისწავლეს, მათ აინტერესებდათ, რამდენად იოლად მიდიან ღალატზე მამაკაცები და ქალები და რომელი უფრო ხშირად ღალატობდა. გამოკითხვის შედეგად გაირკვა, რომ ქალებს საშუალოდ 2,8 ფარული კავშირი აქვს მაშინ, როდესაც მამაკაცები 1,8 ინტრიგას ხლართავენ გვერდზე. სოციოლოგები მივიდნენ იმ დასკვნამდე, რომ ქალებს ხშირად თავგადასავალი იზიდავთ და ჩაერთვებიან რა თამაში უძნელდებათ უკან დახევა მიზნის ბოლომდე მიღწევამდე. თუ მამაკაცი ასეთ კავშირს ხანმოკლედ და წამიერად აღიქვამს, ქალი მას უფრო მეტ მნიშვნელობას ანიჭებსო, ამბობენ სოციოლოგები. მამაკაცები სექსუალურ სიამოვნებას ანიჭებენ უპირატესობას, ცდილობენ ამრავალფეროვან თავისი ინტიმური ცხოვრება, ქალები კი არამხოლოდ სიამოვნებას ეძებენ საწოლში, არამედ რომანტიკულ კავშირსაც. მეცნიერებმა აღნიშნეს, რომ გამოკითხვის მიხედვით ღალატს ქალები იწყებენ საშუალოდ 37 წლიდან, ხოლო მამაკაცები 42 წლიდან. სოციოლოგები თვლიან, რომ როდესაც ქალს ღალატის სურვილი უჩნდება, მისი შეჩერება პრაქტიკულად შეუძლებელია. ამასთანავე მშვენიერი სქესის წარმომადგენლებს ამის გაკეთების ბევრად უფრო მეტი შანსი აქვს, ვიდრე მამაკაცებს. მეტად ხმამაღალი კვლევა ჩაუტარებიათ სოციოლოგებს ვიტყოდი, თუმცა ინფორმაციის მიღების შემდეგ ანალიზის უფლებას ვიტოვებთ. აქვე კიდევ ერთი კვლევითი ორგანიზაცია და IPM ორგანიზაციის მიერ ჩატარებული კვლევის მიხედვით საქართველოს მოსახლეობის ნახევარი წიგნებს არ კითხულობს. კვლევის ავტორებმა საქართველოს მასშტაბით 500 ადამიანი გამოკითხეს, მათი პასუხების მიხედვით 48% წიგნებს საერთოდ არ კითხულობს. კვლევა ასაკის მიხედვით წიგნის კითხვის სიხშირესაც გვთავაზობს 18-დან 29 წლის მოქალაქეები წელიწადში 5 წიგნს კითხულობენ, 30-დან 54 წლამდე საშუალოდ 3 წიგნს. ამ მასაკობრივ კატეგორიაში კვლევის შედეგებმა აჩვენა, რომ ქალები კაცებზე 1-ით მეტ წიგნს კითხულობენ, 55 წლის ზემოთ წელიწადში 3 წიგნს. ამას გარდა 18-დან 29 წლის კატეგორიაში თითქმის ყველა ქალი ახერხებს, რომ წელიწადში 1 წიგნი მაინც წაიკითხოს, მაშინ როდესაც ამ მასაკობრივ კატეგორიაში გამოკითხულ კაცთა 30% წიგნებს საერთოდ არ კითხულობს.
Mamma Mia-ს ახალი ნაწილის პრემიერის თარიღი ცნობილია ჯგუფ ABBA-ს შემოქმედების მიხედვით გადაღებული ფილმის გაგრძელება ეკრანებზე 2018 წლის 20 ივლისს გამოვა. ახალ ნაწილს Mamma Mia Here We Go Again ერქმევა და მას სტუდია Universal Pictures-ი გადაიღებს. ცნობილია ისიც, რომ ფილმი ეთერში მსახიობთა ძველი და კარგად ნაცნობი შემადგენლობით დაბრუნდება. შეგახსენებთ, რომ ორიგინალ ვერსიაში მთავარ როლებს Meryl Streep, Amanda Seyfried, Pierce Brosnan და Colin Firth ასრულებენ. ფილმმა კინოგაქირავებაში 609 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. გაგრძელების გადაღებაზე მოლაპარაკებები კი უკვე წლებია მიმდინარეობს. Pop ვარსკვლავმა შერიმ საზოგადოება განაცვიფრა. 71 წლის მომღერალის სცენაზე გულახდილი სამოსით გამოვიდა. შერი სტილს არ ღალატობს. დიდ სცენაზე თითქმის 15 წლიანი პაუზის შემდეგ დაბრუნდა. ამის მიზეზი Billboard Music Awards-ის დაჯილდოება გახდა, სადაც წლის მომღერლად Beyoncé დაასახელეს. დაჯილდოების ტრიუმფატორი კი ჰიპ-ჰოპის შემსრულებელი Drake-ი გახდა. მან 13 პრიზი მოიპოვა. ჯილდოს გარეშე არც შერი დარჩენილა, მას მუსიკალურ ინდუსტრიაში შეტანილი თბილისთვის სპეციალური პრემიაც გადაეცა. Angelina Jolie ეგვიპტესა და სუდანს შორის წარმოქმნილი კონფლიქტის მიზეზი გახდა. საქმე იმაშია, რომ ჯოლიმ გადაწყვიტა სუდანზე ფილმის გადაღება, სადაც ქვეყნის უძველეს ისტორიაზე იქნება ყურადღება გამახვილებული. მსახიობისა და რეჟისორის ასეთი გადაწყვეტილება, როგორც ჩანს, საწყენი აღმოჩნდა მეზობელი ეგვიპტესთვის, რომლის შენობებმა და პირამიდებმა ისტორიაში თავისი სიტყვა საუკუნეების წინ თქვეს. Angelina-მ კი ყურადღება სწორედ სუდანზე გაამახვილა. შეგახსენებთ, რომ ფილმში ლეონარდო დიკაპრიოც მიიღებს მონაწილეობას ველით ფილმის გამოსვლას. ცხადია მოუთმენლად. ბაზრობაზე 10 ფუნტად ნაყიდი ბრილიანტი სოთბის აუქციონზე სავარაუდოდ სულ მცირე 350,000 ფუნტად გაიყიდება. ყოველ შემთხვევაში ასეთია ტრეიდერების პროგნოზი. 26 კარატიანი ძვირფასი ქვა ბრიტანელებმა ქალბატონმა ლონდონში 30 წლის წინ შეიძინა. მას აზრადაც არ მოუვიდოდა, რომ ნამდვილი ბრილიანტის მფლობელია, რადგან მე-19 საუკუნეში დამუშავებულ ქვას ბრწყინვალება თითქმის არ ჰქონდა. ბეჭედში ჩასმული ძვირფასი ქვა სრულიად შემთხვევით მფლობელის ნაცნობმა იუველირმა ამოიცნო, რის შემდეგაც ქალბატონმა სოთბის აუქციონს მიმართა, სადაც ბრილიანტის ნამდვილობა დაადასტურეს. აუქციონი 7 ივნისს გაიმართება. თბილისი ლიტერატურულ ფესტივალს მასპინძლობს რიგით მესამე ფესტივალზე ქართულ მწერლებთან ერთად სტუმრად მოწვეული იქნებიან მწერლები და პოეტები ამერიკის შეერთებული შტატებიდან, რუსეთიდან, ევროპის ქვეყნებიდან, შუა და სამხრეთ აზიიდან და აფრიკიდან. ფესტივალზე დაგეგმილია შეხვედრები მწერლებთან და პოეტებთან, ლექციები სტუდენტებისთვის, სხვადასხვა თემატური დისკუსიები, ასევე ჯაზისა და პოეზიის საღამოები, რომელზეც შესაძლებელი იქნება უცხოელი ავტორების ლექსების მოსმენა. ამასთან ფესტივალის ღონისძიებები ჩატარდება მწერალთა სახლში, სამეფო უბნის თეატრში, ლეონიძის სახელობის ქართული ლიტერატურის მუზეუმში, ეროვნულ ბიბლიოთეკასა და კავკასიურ სახლში. ფესტივალზე დასწრება თავისუფალია. შეგახსენებთ, თბილისის საერთაშორისო ლიტერატურული ფესტივალი 2015 წელს მწერალთა სახლისა და საქართველოს კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით დაფუძნდა. და გზა ბუღალტრობიდან გენერალურ დირექტორობამდე და ერთადერთი ქალი კომპანიის ტოპ მენეჯმენტში კომპანია Citroën-ის გენერალური დირექტორი წარმატებული და ამავდროულად ძლიერი ქალია, რომელმაც კომპანიის გაყიდვები გააორმაგა და სამომავლოდ კიდევ უფრო დიდი მწვერვალების დაპყრობას გეგმავს. ლინდა ჯექსონის წარმატების ფორმულა და მიღწევები ვნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში. Merci Carlos. Bonjour. Bonjour à tous. სოფლიოში მესამე ქალი, რომელიც მამაკაცების სექტორში, ანუ ავტოინდუსტრიაში ჩაება და ბუღალტერის თანაშემწიდან კომპანია Citroën-ის გენერალური დირექტორის პოზიციამდე დაწინაურდა. ეს ლინდა ჯექსონია, რომლის სამწლიანი მოღვაწეობის პერიოდში კომპანიამ მნიშვნელოვნად შეცვალა გაყიდვების შიდა ბაზრებზე. ყოველდღე გიწევთ საკუთარი თავის გამართლება, დარწმუნება და წინსვლა და გამოწვევების მიღება. 18 წლის ვიყავი, როდესაც საავტომობილო ბიზნესში ჩავერთე და დასაწყისში მეგონა, რომ ჩემგან არაფერი გამოვიდოდა, იმიტომ რომ არ ვიცოდი არც მანქანის აგებულების შესახებ და არც ნორმალურად მისი მართვა. მაგრამ საოცრად მოვიხიბლე კომპანიის მასშტაბებით, ლამაზი ავტომობილებითა და გარემოთი, ამიტომ დავიწყე ჩემს თავთან მუშაობა. სწავლა და მაქსიმალურად განვითარება, რამაც შედეგი ნამდვილად გამოიღო. Mon ambition est de faire de Citroën ლინდასთვის არასდროს წარმოადგენდა პრობლემას ის ფაქტი, რომ იყო ერთადერთი ქალი მამაკაცების გარემოცვაში. მას ყოველდღე უწევდა საკუთარი შესაძლებლობების დამტკიცება და ვერასოდეს ხვდებოდა. თუ რატომ იყო ასეთი ცოტა მდედრობითი სქესის წარმომადგენელი ავტოინდუსტრიაში, რადგან მონაცემებზე დაყრდნობით კომპანიის მიერ წარმოებულ მანქანათა 50%-ზე მეც სწორედ ქალბატონები ყიდულობდნენ. მის განვითარებაზე და კარიერულ ზრდაზე კი საკუთარი თავის გარდა კომპანიას ზრუნავდა, რომელიც პერმანენტულად უშვებდა სხვადასხვა სემინარებსა და საგანმანათლებლო კურსებზე, ზრუნავდა мотивაციაზე და
საბოლოოდ დაწინაურებაზეც. საავტომობილო კომპანიაში მუშაობა არ გულისხმობს იცოდე ის, რაც შიდა ძრავაში ხდება, ან რა ნაწილებისგან შედგება მანქანა. მე არ ვარ ტექნიკური ექსპერტი, თუმცა ამას თავიდან ვერც მე ვაცნობიერებდი და ამიტომაც დასაწყისში ჩემს დაწინაურებაზე უარი ვთქვი. მე შინოდა, მაგრამ შიში და გაურკვევლობა ჩემი მეუღლის დახმარებით გადავლახე და სწორედ მას მიუძღვის უდიდესი როლი ჩემს წარმატებაში, რომ არა ის მე ალბათ ვერასოდეს მივახსენებდი მიზანს და წარმატებას. ჯექსონი აღიარებს, რომ მიუხედავად მისი წარმატებული კარიერისა, ძირითადად მამაკაცების მიერ დომინირებულ ინდუსტრიაში დაკავებული თანამდებობა ყოველთვის სტრესთან და დიდ წნეხთან იყო დაკავშირებული. თუმცა დაბრკოლებებს არ უშინდება, ყოველთვის წინ იყურება, არ ნებდება, ისახავს მიზანს და იბრძვის მის მისაღწევად. ჯექსონის მთავარი მიზანი 2020 წლისთვის 1,600,000-მდე ავტომობილის გაყიდვა სახელდება. სამომავლო პერსპექტივაში კი უფრო დიდი მწვერვალების დაპყრობა იგეგმება. ნათელი მაგალითების და საინტერესო გამოცდილების გადმოცემა გრძელდება ქალების ნარატივის ფარგლებში. ტრადიციული რუბრიკის შემდეგ სტუმრების ბლოკით ბრუნდებით დაკველოდეთ. ჯენეტ იელენი, ფედერალური სარეზერვო სისტემის თავმჯდომარე, მილიარდერი ქალბატონი 71 წლისაა და ამერიკის შეერთებულ შტატებში ეთნიკური ებრაელების ოჯახში დაიბადა. ჯენეტ ლუის იელენი სწავლობდა ფორთ ჰამილტონის საშუალო სკოლაში და იყო გამორჩეული ბევრ საგანში. იელენის პირველი პოსტი იყო ფედერალურ რეზერვში 1970 წელს, როგორც ეკონომისტი, მანამ სანამ არ დაბრუნდა აკადემიაში. იელენი რამდენიმე წლის განმავლობაში იყო ასისტენტ პროფესორი ჰარვარდის უნივერსიტეტში. შემდეგ ის მუშაობდა ფედერალურ რეზერვში 1978 წლამდე. ამის შემდეგ კი კალიფორნიის უნივერსიტეტში გახდა პროფესორი. 1997 წლიდან 1999 წლამდე მან იმუშავა თეთრი სახლის საბჭოს ეკონომიკურ მრჩეველად პრეზიდენტ ბილ კლინტონთან. 2004 წელს ფედერალური სარეზერვო ბანკის პრეზიდენტი და აღმასრულებელი დირექტორი გახდა სან-ფრანცისკოში. 2010 წელს იელენი აირჩიეს ფედერალური სარეზერვო მმართველთა საბჭოს ვიცე-პრეზიდენტად. პრეზიდენტმა ბარაკ ობამამ ის საბჭოს თავმჯდომარედ 2013 წლის ოქტომბერში დაასახელა. მსოფლიოს მთავარი საფინანსო რეგულატორის სათავეში მყოფმა პირველმა ქალმა, როგორც ჩანს, მალევე მოიპოვა გავლენა. იელენის სათავეში მოსვლა ამერიკის შეერთებულ შტატებში მიმდინარე ეკონომიკურ კრიზისს დაემთხვა. ახლა მისი ამოცანაა დაუბრუნოს ამერიკელ ხალხს ამერიკული ოცნების რწმენა. ოქტომბერში ფედერაციულმა რეზერვმა განაცხადა საკუთარი მზაობის შესახებ, რომელიც ეკონომიკის სტიმულირების პროგრამას ეხება. ეკონომიკური რეგულატორის ბალანსზე უკვე 4,5 ტრილიონი დოლარის ღირებულების აქტივებია. შედარებისთვის ამერიკის მთლიანი შიდა პროდუქტი 16,8 ტრილიონი დოლარია. ინდივიდის გამოძერწვა და უნარები, რომელიც საგაკვეთილო პროცესს რუტინად არ აქცევს და ამავდროულად დიდ ინტერესს გამოიწვევს პროდუქტიული საქმიანობა მომავლისთვის, ბალანსი და ბეწვის ხიდი, ხარისხიანი საგანმანათლებლო რესურსები და ყველაფრის თავმოყრის უნარი, რომელსაც სამმაგი მუშაობა სჭირდება საკუთარ თავზე, მომავალ თაობაზე და არსებული სტერეოტიპული მიდგომების მიმართულებით. ჩემს მიერ სიტყვებით გამოხატულ რებუს ჩვენი რესპონდენტი ამოხსნის და საინტერესო გამოცდილების ფონზე მაგალითებით და მნიშვნელოვანი მიგნებებით ჩაერთვება ქალების ნარატივში. ჯიფრაიდის წიგნიერების კომპონენტის ტექნიკური ასისტენტი თათა ჭანტურია სტუმრად გადაცემაში. მოგესალმებით თამარ, უღრმესი მადლობა მოგბრძანებისთვის. ჩემი თქვენ და მის სიმპათიები ჯერ კიდევ საქმიანი დილიდან იწყება, მახსოვს საინტერესო სიუჟეტი მასწავლებლის პროფესიაზე, თუმცა ამაზე მოგვიანებით. პირველ რიგში ჯიფრაიდის მნიშვნელობა განმარტოთ და რამდენი ხანია რაც თქვენ ჩაერთეთ პროექტებში. მოგესალმებით, მადლობას გადაგიხდით მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ჯიფრაიდი ეს არის საქართველოს დაწყებითი განათლების პროექტი, რომელიც უკვე 5 წელია ფუნქციონირებს. მოკლედ რომ განსაზღვროთ პროექტის ფუნქციები, ეს არის წიგნიერების, მათემატიკისა და ბიზნესის უნარჩვევების განვითარება სკოლებში. ჩვენს პროექტში არის უკვე 600-ზე მეტი სკოლა ჩართული და ჩვენ ვცდილობთ რაღაცნაირად სასწავლო პროცესი უფრო საინტერესო და შემოქმედებითი გავხადოთ როგორც ბავშვებისთვის, ასევე მასწავლებლებისთვისაც, იმიტომ რომ რაღაცა ეს ერთგვარი გამოწვევა არის მათთვის. გულისხმობთ იმას, რომ ჩვენ ჩავატარეთ მეთოდური ტრენინგები მათთვის, მოვამზადეთ მეთოდური რესურს წიგნები, მოვამზადეთ საკითხავი წიგნები, მათემატიკური თამაშები, აპლიკაციები, გვაქვს პორტალი, სადაც ჩვენს პროექტში ჩართულ ნებისმიერ მასწავლებელს შეუძლია რომ მოძებნოს რესურსები, იმისთვის რომ გაკვეთილი უფრო საინტერესო, შემოქმედებითი და მოსწავლეზე ორიენტირებული გახდეს. და ბავშვების ინტერესი ძალიან დიდია. ძალიან დიდია, იმიტომ რომ
ჯერჯი შედეგი არის, მთავარი არის ის, რომ მოსწავლეზე ორიენტირებული სწავლება სწორედ ამას გულისხმობს, რომ თითოეულ მოსწავლეს ჰქონდეს რაღაცა ინდივიდუალური მიღწევები და წარმატებები. ჩვენი მიზანი სწორედ ეს არის. ძალიან ბევრი მახსოვს და მიზნებით დასახული. სწორედ შედეგზე ვისაუბროთ ახლა, უკვე 5 წლიანი გამოცდილების შემდეგ. კი, ანუ ეს არის USAID აფინანსებს ამ პროექტს და ცხადია რომ ტარდებოდა სერიოზული მონიტორინგი არის ამ პროექტის, თქვათ ეს იყო პრეტესტი, როდესაც ჩვენ საპილოტო სკოლებთან ჩავატარეთ პრეტესტი, შემდეგ უკვე პოსტტესტი და ჩვენთვისაც ძალიან სასიხარულო იყო პროექტში ჩართული ადამიანებისთვის, როდესაც ვხედავდით ამ ამპლიტუდას შედეგების გაუმჯობესების, იმიტომ რომ ამპლიტუდა იყო მაღალი. საკმაოდ მაღალი, ბავშვებს გაუმჯობესდათ. ბევრი კომპონენტს მოიცავს, მე რადგან წიგნიერების მიმართულებით ვარ ჩართული, უფრო მეტად ამაზე ვისაუბრებ თქვენი ნებართვით. ეს იყო თქვათ გაწაფული კითხვა, გაგება გააზრება, შემოქმედებითი წერა, კრიტიკული აზროვნების უნარები და ამისთვის აი ბევრი ისეთი რამე არის, თუნდაც ჩვენს პორტალზე რომ შეხვდეთ, ნებისმიერ დაინტერესებულ ადამიანს შეუძლია ნახოს კარგი სკოლა წერტილი G. დაინტერესებული პირია. კარგი სკოლა წერტილი G. კარგი სკოლა წერტილი G და ძალიან მარტივად შეუძლია. ხო, რაღაც ვეცადეთ, რომ ისეთი ყოფილიყო. ყველა ჩვენგანის ოცნება არის პრინციპში, რომ კარგი სკოლა გქონდეს, როგორია კარგი სკოლა, ხო? სადაც ბავშვებისთვის არის კომფორტული და შემეცნებითი გარემო, ხო? და ვცდილობთ რომ რაღაცნაირად ჩვენი პროექტით ამას ხელი შევუწყოთ და ნუ მეტნაკლებად გამოგვდის, იმიტომ რომ ბავშვების გამოხმაურება, მასწავლებლების გამოხმაურება, მშობლების ჩართულები არიან აქტიურად და ჩვენთვის ეს რაღაცა ინდიკატორები არის, რომ კონკრეტულად რა უნდა შეიცვალოს მიდგომაში, ეს არის საინტერესო, რას გულისხმობს მასწავლებლისთვის სწავლების ახალი მეთოდი, ვთქვათ, სტრატეგია. მთავარი არის ის, რომ მთლიანად სასწავლო პროცესი იყოს მოსწავლეზე ორიენტირებული. ანუ უკვე ბევრი რამე შეიცვალა სკოლებში, უკვე აღარ არის ისიც ასე გვეშინოდა, ასე ვთქვათ და ბნელად თუმცა მაინც არის გარკვეულ სკოლებში შემორჩენილი. კი, ანუ იმისი თქმა მინდა, რომ ტენდენცია უკვე ცვლილებების ნამდვილად არის, რაც ნამდვილად დასაფასებელია და აღსანიშნავია. მე არ ვარ ხოლმე მომხრე, რომ ამბობენ, რომ აი არაფერი შეცვლილა, ისევ ისეთი მძიმე გარემო არა. ბევრი მასწავლებელი არის, რომელიც ბევრს ცდილობს, ბევრ ბიუჯეტს გავს და ბავშვებთანაც აი საკლასო ოთახში უფრო ფერადი არის პროცესი ნამდვილად. ეს უფრო საჯარო თუ კერძო სექტორში ხდება. ჩვენთან მხოლოდ საჯარო სკოლები არის ჩართული, ეს თავიდანვე ასეთი იყო დათქმა, რომ მხოლოდ საჯარო სკოლებში უნდა განხორციელებული იყოს საჯარო პროექტი. სკოლებში დაკვირვებით გამოიკვეთა, რომ პედაგოგები ცდილობენ კი, ნამდვილად ცდილობენ, იმიტომ რომ თავიდან მოგეხსენებათ, რომ სიახლეების მიღება ასეთი მარტივი არ არის. ბუნებრივი. აი გვიწევდა საკმაოდ ბევრი მუშაობა, ჯერ კიდევ 5 წლის წინ როდესაც ტრეინინგს ვატარებდით, რომ გვეთქვა, რომ კი ბატონო ამბობდნენ, რომ ეს თამაში კარგია, მაგრამ სასწავლო პროცესს რა ვუყოთ? და ვამბობდით, რომ სწორედ აი განსაკუთრებით ეს არის მეგობრებო სასწავლო პროცესი. სწორედ ეს, რომ დაწყებით საფეხურზე განსაკუთრებით აი თამაშით ხდება სწავლება. ბავშვს უნდა ეხალისებოდეს და მისთვის ეს არ უნდა იქცეს რუტინად, რომ როდის დამთავრდება გაკვეთილი. უამრავი მშობელი თუ პედაგოგი გვიყურებს, ახლა თამარ დარწმუნებული ვარ, მთავარი რჩევები რაც უნდა გაითვალისწინოს, თუნდაც მშობელმა სასწავლო პროცესისთვის სახლში. სახლში მეცადინეობის დროს, რომ ბავშვს არ ექცეს სწავლის პროცესი რუტინად. ეს არის მთავარი ხაზი. ძალიან მნიშვნელოვანი არის თქვენი კითხვა და ის რომ დამოკიდებულება ბავშვებისა თვითონ აი ხო ეს სწავლის პროცესი როგორია ხო რაღაცა ახალ შემეცნებას, ახალი რამის შემეცნებასთან, ახალი ცოდნის, უნარების, დამოკიდებულებების ჩამოყალიბებასთან არის დაკავშირებული და თუ ეს იქცა რუტინად, ეს ძალიან საფრთხილოა. იმიტომ რომ შეიძლება ისე შეაფერხოს პროცესი, ისე აუცრუდეს გული, რომ ნუ შედეგად მივიღებთ ძალიან მძიმე რამეს, რაც ჩვენ არავის არ გვინდა პრინციპში. ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია აი თუნდაც კითხვის დროს ძალიან ბევრჯერ მომისმენია ასეთ შეკითხვა მშობლებისგანაც, მასწავლებლებისგანაც. აი არ უყვარს კითხვა. ვეუბნები რომ დაჯექი და წაიკითხე. ასე მარტივად ახლა უფროსების მოდი პირდაპირ თქვა რომ აი ესე დაჯექი და წაიკითხე, ასე მარტივი არ არის. ანუ კითხველის უნარჩვევების ჩამოყალიბება საკმაოდ დიდი და ესეთი გრძელი გზა სჭირდება. კი, ნამდვილად ასეა და თუ ჩვენ ხელი შეწყობა გვინდა მისთვის ეს მარტო დაჯექი და წაიკითხე ვერბალურად ამის თქმით, ეს არ არის ხელშეწყობა. ეს არის პირველ რიგში ცხადია ტექსტის შერჩევა, ხო? ეს უნდა იყოს ბავშვის ინტერესების, ბავშვის შესაძლებლობების გათვალისწინებით. ის რაც ჩვენ მოგწონს, არ არის აუცილებელი რომ ბავშვს მოსწონდეს, იმიტომ რომ თითოეული ბავშვი არის ინდივიდი. მას აქვს თავისი ინტერესები, თავისი დამოკიდებულებები, რომლებიც შეიძლება განსხვავდებოდეს ჩვენი ინტერესებისა და დამოკიდებულებებისგან. ამას ბევრჯერ ვერ ვიაზრებთ. კი, იმიტომ რომ ჩვენ რაღაცნაირად კონცენტრირება გვიჭირს. განსაკუთრებით დედებს, იმიტომ რომ რაღაცა ჩვენი ნაწილი გგონია, ხო, ბავშვები, იმდეს რაც მე მომწონს, ის უნდა მოსწონდეს მასაც. ან რაც მე მინდა, ვთქვათ, მე მინდოდა რომ ყოფილიყავი მოცეკვავე, ვერ გავაკეთე, მოდი ის გახდეს ექიმი, ხო? კი, ხშირი შემთხვევაა ასეთი. ამიტომაც წიგნების შერჩევისას მას მივანიჭოთ არჩევანის თავისუფლება. ვიკითხოთ მათთან ერთად, ხო? წავუკითხოთ ხშირად ბავშვებს, კი არა, უფროსებსაც ძალიან უყვართ, როდესაც გვიკითხავენ, ხო? რაღაცა ისეთია, სასიამოვნო პროცესია. შევუქმნათ რაღაცნაირი გარემო, ვთქვათ, რაც მას უყვარს, სიმყუდროვე. არ არის აუცილებელი ამისთვის დიდი მატერიალური რესურსის დახარჯვა. შეიძლება ეს იყოს პატარა ხალი ჩავთქვათ, ან პუფი, მყუდროთ მიუსხდეთ სადმე კუთხეში, ხო? რაც ვთქვათ, შეიძლება რაღაცა პატარა სასუსნავი მოუდოთ, იმიტომ რომ
საინტერესო რჩევები მოგვეცით. აი, პროცესი უნდა გახდეს საინტერესო და საყვარელი. თავარი არის ეს. ეს არის თავარი ამოცანა, რომ პროცესი გავხადოთ საყვარელი ბავშვებისთვის და მათი ინტერესის სფერო უკვე იზრდება და რა თქმა უნდა მეტი და მეტი შესრულების სურვილი უჩნდებათ. თქვენი გადმოსახედიდან აუცილებელია თუ არა უცხოეთში მიღებული განათლება. ეს მიმართულებაც განვიხილოთ, რამდენ საკმარისია საქართველოში მიღებული განათლება. თუ რაც უფრო მეტ კულტურას ვეზიარებით და მეცოდნა შევიძენთ, ბუნებრივია. გულისხმობს მომავალი თაობისთვის თუ პედაგოგებისთვის, რომლებმაც უნდა ასწავლონ. პედაგოგებიც რა თქმა უნდა ჩართულები არიან მომავალ თაობაში და ყველასთვის რა არის აუცილებელი საბაზისო და შემდეგ უკვე მომავალი განათლებისთვის. იცით რა, უცხოეთში მიღებული განათლება და ზოგადად გამოცდილების გაზიარება მგონია რომ ძალიან მნიშვნელოვანია. არაფერი კარგის მომტანი არ არის ეს კარჩაკეტილობა და აი ჩვენ ვიცით და ჩვენ გავაკეთეთ და ზოგადად აი სიახლეებისადმი ღიაობა ეს არის წარმატების ერთ-ერთი საწინდარი. იმიტომ რომ ცხადია რომ ჩვენ არ ვიგონებთ ველოსიპედს, რომელიც დიდი ხნის წინ გამოგონილია და უკვე ხალხი დადის ამ ველოსიპედებით, არა? ამიტომაც რატომაც არა, ვნახოთ, ხო? თუმცა ჩვენთანაც არის ძალიან კარგი სკოლები, თუნდაც პედაგოგიკაზე თუ ვისაუბრებთ და არა მარტო ნებისმიერ დარგში. და ჩვენი გამოცდილებას თქვა ძალიან ბევრ ქვეყანას ეხმარება. თქვა ჩვენ ყავდა პროექტის ფარგლებში სტუმრები ყავდა, თქვა ბევრი ქვეყნიდან და აღფრთოვანებულები დარჩნენ პირდაპირ რომ გითხრათ, თქვა იმ შედეგებით, რასაც პროექტმა მიაღწია, გაკვეთილებზე დაკვირვებებით, ანუ ჩვენი გამოცდილებაც სხვებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ცხადია რომ ეს უნდა იყოს ორმხრივი პროცესი. ჩვენთვის რომელია მაგალითი, რომელი ქვეყნის მაგალითი შეგვიძლია? ცხადია რომ ეხლა ნუ განათლების აკვანი, ასე ვთქვათ, ნუ ფინეთში არის დარწეული, ხო, ფინური სკოლები ჩვენთვის არის მაგალითი, მაგრამ არა მარტო. თქვათ, რატომაც არა ევროპის ნებისმიერი ქვეყანა, თქვათ, ამერიკის ნებისმიერი სკოლა, რომელიც შეიძლება რომ რაღაცაში ოღონდ ერთი მნიშვნელოვანი რაღაცა არის, რომ მე მგონია რომ დიდი შეცდომა არის, როდესაც პირდაპირ ბრმად ასე ვიღებთ რაღაცას და ვცდილობთ, რომ ჩავსვათ პირდაპირ ცოტა უხეშად. მორგება უნდა მოხდეს ბუნებრივი. ნამდვილად მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენს სოციუმზე მოხდეს მორგება, ჩვენი ბავშვების ინტერესებზე და შესაძლებლობებზე. ასე ბრმად გადმომყება არ მგონია რომ რაღაცა კარგი შედეგის მომტანი იყოს. როგორ დაიწყო პროფესიული გზა თამარისთვის? რამ განაპირობა ფილოლოგია თქვენს ცხოვრებაში? იცით რა, ფილოლოგია პრინციპში კარგად ვწერდი და გარდნერს თუ მიმართავთ, ვერბალური ინტელექტი ყოველთვის მქონდა განვითარებული. და რაღაცნაირად ესე დავიწყე და ვერ ვიტყვი რომ ჩემი წერა მიყვარდა და ვფიქრობდი რომ იქნება აი რაღაცა სცენარისტი ხომ არ გავხდე, რაღაცა ისეთი აზრები მქონდა და ნუ გადავწყვიტე რომ აზრი გქონიათ. ხო, გამიხილოთ სამომავლო გეგმებში. შეიძლება კი. გადავწყვიტე რომ კლასიკურ ფილოლოგიაზე ჩამებარებინა. თუმცა ისე დავამთავრე მაგისტრატურაც კი რომ ვერ აი მე მგონია რომ წარმატების აი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ კაუჭი არის ის, როდესაც შენს ადგილს პოულობ სადღაც. და მე ისე ვამთავრებდი მაგისტრატურას, ისე ვიცავდი სამაგისტრო ნაშრომს, რომ ვერ ხვდებოდი აი კი ბატონო დავამთავრე აი მაგისტრი ვარ, ახლა რა უნდა ვაკეთო? და სრულიად შემთხვევით აღმოჩნდი სკოლაში. ოღონდ მივდიოდი ექსპედიციაში ჯავახეთში და რომ მივედი გასაუბრებაზე, მითხრეს რომ ნუ რაღაც 2 კვირის ვადაში დაგირეკავ და მეოთხე რომ ისიც ზეგ მივდივარ ჯავახეთში და ალბათ ნუ არ გამოვა ჩვენ თანამშრომლობა და აღმოჩნდა რომ ეს არის 2000 წელი. მაპატიეთ 2004 და აღმოჩნდა რომ ჯავახეთში მირეკავს იმ სკოლის დირექტორი, რომელსაც დიდი მადლობელი ვარ რომ მენდო და პირველი კლასი ჩამაბარა პრინციპში სრულიად გამოუცდელ გოგონას. ყველაფერი ასე იწყება გამოუცდელ. ხო, აი რაღაც ვიღაცამ უნდა ჩაგაბაროს რაღაც, უნდა განდოს თუ გინდა რომ ეს გამოცდილება დაგროვდეს. და ეს ნდობა უნდა მოიპოვო. ხო, ესეც არის ალბათ კი. მაგათ რაღაც მე ისე აეწყო რომ პრინციპში ამ პროფესიის მეშინოდა, გულსხვათ რო თქვა და ყოველთვის წარმომედგენ რაღაც სტერეოტიპი, აი რაღაც ბეჭდის დამკაკუნებელი მასწავლებელი, რომელიც მკაცრად გთხოვს რაღაც, მოითხოვს შენგან რაღაცებს და უცებ აი გზადაგზა აღმოვაჩინე, ეს იყო აი ჩემი პირველი სიხარული, ასე ვთქვათ, ამ პროფესიულ გზაზე, რომ ეს არის ძალიან საინტერესო და შემოქმედებითი პროფესია და მე ეს კარგად გამომდის. კი ბატონო, თქვენ თქვით რომ საქმე აუცილებლად უნდა გიყვარდეთ, იმისთვის რომ კარგად გამოვიდეს საქმე, თუმცა პედაგოგის პროფესია დიდ ძალისხმევას და სირთულეს წარმოადგენს სხვადასხვა მიმართულებით. რა არის თქვენი მთავარი ინსპირაციის ძალა ამ პროფესიაში მუშაობის დროს? ბავშვები თავიდან ბოლომდე, იმიტომ რომ აი არ მინდა რაღაც პათეტიკურად გამოვიდეს, მაგრამ იმხელა ენერგია მოდის იმის საფასურად, რასაც გასცემ. აი ყოველი დღის ბოლოს ხარ დანარცხებული და გგონია რომ ხვალ ვეღარაფერს ვეღარ შეძლებ, იმიტომ რომ მთლიანად ხარ გამოწურული. ყველაფერი შენი, აი ფიზიკური, გონებრივი რესურსები ჩადებული, ხო? ხო და მთლიანად იხარჯებით. კი, ნამდვილად ასეა, მაგრამ უზარმაზარ ენერგიას გიბრუნებენ ბუმერანგად. და ეს არის სწორედ ინსპირაცია, იმიტომ რომ რაღაც გამოვიდა, რაღაც აი შარშან წინ რაღაც ასწავლე და
დღეს გამოიღო უცებ შედეგი ხო რაღაცა აი ახალ რამეზე გაგიყვანეს შენ რაც არ გქონდა დაგეგმილი ეს არის პრინციპში რაღაცა აღებად მოდის ეს ენერგია რომელიც ტრიალებს რომელსაც მოაქვს წარმატება და პოზიტივი და უკვე შედეგი მომავალი თაობისთვის უღრმესი მადლობა თქვენ ამ ენერგეტიკისთვის რომელიც ტრიალებს ჩვენ სტუდიაში თამარ ჭანტურია იყო სტუმრად გადაცემაში ქალების ნარატივი რომელსაც აუცილებლად შევხვდებით კვლავ ამის პირობას დავიტოვებთ გადაცემის ფარგლებში ჩვენ მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ მორიგ სტუმართან ერთად ბრუნდებით დაგველოდით დიდი ხანია მივყვებით მის წარმატებას ფეხდაფეხ ჩვენი პროექტების ფარგლებში და გულშემატკივართა რიცხვი მხოლოდ იზრდება, მისი ბიზნესისთვის საექსპორტო ბაზრები იხსნება და ბიზნესის თამდევი ბარიერების პარალელურად მისი პროფესიული განვითარება სხვადასხვა ტრენინგებით, კურსებით და მიღებული განათლებით ფართო მასშტაბებს იწენს. მახარებს მეღვინე ბაია აბულაძის სტუმრობა უკვე ქალების ნარატივის ფარგლებში. მოგესალმები ბაია, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის პირველ რიგში. მოგესალმებით თქვენთან, მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ძალიან მიხარია რომ მოხვედით ქალების ნარატივში, ჩვენ არაერთხელ შევხვედრილვართ სხვადასხვა გადაცემებში, ჩვენ სხვადასხვა პროექტებში, თუმცა ახლა უკვე ქალების ნარატივის სტუმარი ბრძანდებით. დიდი ხანია, როგორც უკვე აღვნიშნე, რაც ჩვენ პროექტების სტუმარი ხარ და თქვენი ისტორია ყველამ ძალიან კარგად იცის, ბაია. იყავით თუ არა ინსპირაცია სხვა დამწყები ბიზნესმენებისთვის? ეს არის საინტერესო. თქვენი დაკვირვების შედეგად რა გამოიკვეთა? პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან ბედნიერია, როცა ვუყურებ ბევრ ახალგაზრდას და ახალგაზრდა ფერმერებს, რომლებიც იპყრობენ ტელეეთერებს. ვფიქრობ, პირველ რიგში ეს ინსპირაცია ნამდვილად არსებობდა, იმიტომ რომ ჩვენი ოჯახის წევრები, ჩემი და ჩემი ძმაც უკვე ძალიან ეს თქვა თქვენს ვერ მოხდა მათი ინტეგრირებაც ჩემთან იყო თქვენი და სტუმრად და არაჩვეულებრივი დიალოგიც გავმართეთ. ანუ ძალიან ბევრ ახალგაზრდა მეწარმეს იცნობთ, რომლისთვისაც შესაძლებელია რომ თქვენ გახდეთ სწორედ ის ინსპირაციის წყარო, რომელსაც დააყენა წარმატების გზაზე. ვფიქრობ, რომ თუ ეს ასე იყო ძალიან მოხარული ვარ, იმიტომ რომ როდესაც უკვე რაღაც ბარიერები იხსნება, როდესაც ხედავ რომ შენის საქმიანობა და ფერმერობაც მნიშვნელოვანია და ბევრი მაყურებელი ყავს, ეს ძალიან დიდი და ჩართული პროცესში რაც კიდევ უფრო მნიშვნელოვანი და მთავარია, ხომ ასეა? ქვეყნის ეკონომიკისთვის მთავარი, გაყიდვების მაჩვენებელზე თუ მოქმედა პოპულარობამ, ბაია. ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ის რაც შენს პროდუქციას ყიდის არის მომხმარებლისადმი შენი ცნობადობის დონე. მე მხვდებიან ადამიანები, რომლებიც მეუბნებიან, რომ აი დღეს იცი ტელევიზორში გიყურე და აი თქვენი ღვინო ხომ არ დამეგონებინაო, ხო? დიახ, და ეს იყო ასეთი შემთხვევები? დიახ, რა თქმა უნდა, ამას აყოლებენ ხოლმე, რომ სულ მქონდა სურვილი გამესენჯა თქვენი ღვინო და ეს ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი საწყისია ჩვენ, როდესაც პირველი ბოთლი ჩამოვასხით უკვე დაახლოებით ერთ კვირაში თქვენთან ვიყავით სტუმრად და ამან უკვე გაგვიველა უშუალოდ მაღაზიებთან ურთიერთობა, იმიტომ რომ როდესაც პატარა სოფლიდან ხარ ან პატარა ასე ვთქვათ საწარმო გაქვს ღვინის, იმდენად ცნობილი არ ხარ, მაგრამ როდესაც უკვე დიდ ტელევიზიაში ხარ ნამყოფი, ეს პოპულარიზაცია მაინც თავისას შვება, კი ბატონო. ბევრი ადამიანი ინტერესდება ღვინის წარმოებით, მოდი ამასაც გავუსვათ ხაზი და საკმაოდ კონკურენტული ბაზარია ბაია და მეთანხმები. რა არის ბაიას ღვინის განსაკუთრებული ნიშა? რა ტექნოლოგიით ამზადებთ ღვინოს? პირველ რიგში მართლა ძალიან მოხარულია, როდესაც ბევრ ქართულ ღვინოს ვსინჯავ და ბევრ ადამიანს უყურებ, რომელიც ფიქრობს უშუალოდ დაბრუნებას სოფელში და დაწყებას თუნდაც ძალიან მცირე საწყისებიდან. ჩვენი ღვინის კონკურენტულობაზე ვისაუბრებ, იმიტომ რომ მართლაც ბევრი ადამიანი მინახავს, ვინც ამბობს, რომ არ ჰქონდა ესეთი ვთქვათ мотиваცია ამ ღვინის გასინჯის, მაგრამ გასინჯის შემდეგ უკვე ფიქრობს, რომ ღვინო მისი საყვარელი სასმელია. ალბათ ამას იწვევს ის გემოვნური თვისებები, რაც უშუალოდ ჩვენს ღვინოს აქვს. ჩვენ ვაყენებთ იმერული წესით ღვინოს და იმერული ჯიშებს ვიყენებთ, რაც ნელ-ნელა უკვე თავის ადგილს იმკვიდრებს ქართული ღვინის ბაზარზე. და თავისი გემოვნური განსაკუთრებული თვისებები აქვს, ხომ ასეა? სახელმწიფო სუბსიდირებას უნდა ახორციელებდეს თუ არა? ეს არის ძალიან საინტერესო სუბსიდია მეღვინეობას. ჭირდება თუ არა თქვენი გადმოსახედი?
ხედიდან? ვფიქრობ, რომ როდესაც საწყის ეტაპზე ხარ და როდესაც ფერმერი ხარ, იღებ ძალიან კარგ სუბსიდიას, ეს შენს мотиваციაზე ახდენს გავლენას. ვფიქრობ, საწყის ეტაპზე ეს ყველაფერი მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ის პრობლემა რაც არის ხოლმე, როდესაც მიწასა და ფერმერს შორის ეკონომიკური ვთქვათ გაჭირვების გამო ფერმერი ტოვებს მიწას, ეს ძალიან რთული და მტკივნეული პროცესია სახელმწიფოსთვის. ახალისებისთვის ძალიან კარგი მექანიზმია სუბსიდირება, იმიტომ რომ როდესაც ყურძენი რეალურად ღირსა 40 თეთრი და შენ იღებ ბევრად უფრო მეტს, მომავალი გეგმები უფრო მეტი გაქვს, შეიძლება უფრო მეტი ვენახი გააშენო და მე უკვე თვითონ დაიწყო ამ ღვინის წარმოება და აღარ ჩააბარო ყურძენი, მიიღო უფრო მეტი შემოსავალი და მიიღო უფრო მეტი დაფასებაც, როგორც ადამიანმა, რომელსაც უკვე საკუთარი ბრენდი გაქვს. მე ვფიქრობ, რომ აქეთ მიდის საქართველოს და ჩვენი ვთქვათ სუბსიდირების პოლიტიკაც საბოლოოდ ამ შედეგს გამოიღებს. ვნახოთ დაველოდოთ შედეგებს. შედეგებს აუცილებლად დაველოდოთ და მოვიკითხოთ შემდეგ ქალების ნარატივის არეალში სტიქიის დროს თუ დაზარალდა თქვენი ვენახი ახლა ხანს იყო კიდევ ერთი შემოტევა ამ მიმართულებით დაზარალდა? პირველ რიგში მინდა მწუხარება გამოთქვა ყველა იმ ადამიანის გამო, რომლებიც არ მხოლოდ ჩვენს რეგიონში, არამედ მთლიანი საქართველოს მასშტაბით სტიქიას ებრძოდა, მაგრამ რეალურად იმდენად ვთქვათ მძიმე იყო პროცესები, რომ ჩვენც არაფერს გაკეთების საშუალება არ გქონდა. საბედნიეროდ ჩვენი მცირე მოცლობის ვენახი გადარჩა, ანუ არ გქონია ზარალი. აგროდაზღვევის მნიშვნელობაა ბაი ძალიან საინტერესო 7500 პოლიცია გაცემული. ბოლო მონაცემებით თავად თუ ხართ მატრიქსში? ჯერჯერობით არ ვართ, თუმცა ვფიქრობ, რომ როდესაც ფერმერი ხარ, გჭირდება აგროდაზღვევა, იმიტომ რომ ეს ბუნებრივი პროცესებია და შენ ამ პროცესებში რეალურად ვერ ჩაერთვები, რაც შესაძლებელია რომ გააკეთო, ამას გააკეთებ, მაგრამ ბუნების წინააღმდეგ წასვლა ცოტა რთულია. აგროდაზღვევას სიამოვნებით მიმართავთ, თუმცა ჯერჯერობით ის კომპონენტები, რაც ამ პროცესებშია ჩართული, ჩვენი რეგიონისთვის არ წარმოადგენს პრობლემას, ჩვენ არასდროს არ გქონია ვთქვათ საშემოდგომო ყინვა, ან სეტყვა, რომელიც ვთქვათ უფრო კახეთის რეგიონისთვის არის დამახასიათებელი. თუ ის კომპონენტები, რაც ჩვენ საჭიროებებს წარმოადგენს და რეალურად ხშირად გვაწუხებს ხოლმე მაგალითად საგაზაფხულო ყინვები, ან თუნდაც საგაზაფხულო ესეთი წვიმები, ჩვენ სიამოვნებით ჩავერთვებოდით აი აგროდაზღვევას. 7501 პოლიციის კი ბატონო, 501 კიდევ 7501 კარგად ჟღერს. ხშირად დადიხართ უცხოეთში ბაია, ამასაც გავუსვათ ხაზი, რა გამოცდილება ჩამოგაქვთ სამშობლოში? პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ყოველი ახალი გამოცდილება და ახალი კომუნიკაცია რაღაცა ჩვენი ინსპირირების წყაროა. ამ ბოლო დროს როცა გადავხედე, ძირითადად ასე ვთქვათ, ჩემი ვიზიტების მნიშვნელოვანი ნაწილი ეთმობოდა მეწარმეობის შესახებ უფრო მეტი ცოდნის მიღებას და ახალგაზრდა მეწარმეების გამოფენებზე თუ კონფერენციებზე დასწრებას. ვთვლი, რომ ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილება იყო, იმიტომ რომ პირადად ხვდებოდი ისეთ ადამიანებს, რომლებიც მუშაობენ ევროკომისიაში, მუშაობენ იმ პროექტებზე, რაც საქართველოში ხორციელდება და მუშაობენ იმ თემებზე, რაც მსოფლიოში აქტუალურია მეწარმეობის მიმართულებით. გამოცდილება ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ვთვლი, როდესაც ესეთ ადამიანებს ხვდები, როდესაც ხვდები ახალგაზრდა მეწარმეებს, თქვათ აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებიდან, უკვე იცი ისინი რა კულტურულ გარემოში რა წარმატებებს აღწევენ და შენც უკვე გეხსნება, ასე ვთქვათ, უფრო მეტის მიღწევის ფიქრები და ეს мотиваცია. რა არის მომდევნო мотиваცია და უფრო მეტის მიღწევის ფიქრები, როგორც თავად აღნიშნეთ? ძალიან ბევრი სამომავლო გეგმა და რა ვთქვათ, იმედი და ოცნება გვაქვს, მაგრამ ვფიქრობ, რომ ავიხდენთ. ერთ-ერთი ოცნება ზუსტად ახლა, ასე ვთქვათ, ახლა ხორციელდება, გვინდოდა სასტუმრო გაგვეკეთებია, იმიტომ რომ ჩვენს რეგიონში ძალიან დიდი და დიდი მოთხოვნა უკვე ტურისტების მხრიდან, რომ კონდეთ საოჯახო სასტუმრო ან ადგილი, სადაც დარჩებოდნენ. ამ ბოლო კვირის დროს ჩეხის სტუმრები გვყავდნენ, რომლებმაც დაგვირეკეს და გვითხრეს, რომ Google Maps-ის საშუალებით გვიპოვეს და ეძებდნენ ღამის გასათევს ერთი ღამისთვის. გაჟინებით მოითხოვეს. ძალიან სჭირდებოდათ. თუმცა უნდათ ერთი ღამით დარჩენა, მაგრამ გარემო იმდენად მოეწონათ, რომ ორი დღით დარჩნენ და თქვეს, რომ შემდეგში სიამოვნებით ოჯახთან ერთად დაბრუნდებოდნენ უკვე და ველოსიპედების გარეშე. რაც შეეხება სხვა ოცნებებს, გვინდა რომ ჩვენი ღვინო უფრო მეტ
ასე ვთქვათ, წარმატებას აღწევდეს უცხოეთის მიმართულებით. თუმცა საექსპორტო ბაზრები ხსნილია თქვენ რეგიონისთვის. დიახ, ძალიან მოხარულები ვართ, რომ ის კონტაქტები, რაც საქართველოს უცხოურ ბაზრებთან აქვს, ძალიან მარტივად გვაძლევს საშუალებას, რომ ჩვენი ღვინო უცხოეთში წავედგინოთ. ზუსტად ახლა თვის ბოლოს პრაღაში იმართება ღვინის ფესტივალი, რომელშიც მონაწილეობას იღებთ ჩვენი რეგიონიდან. ასევე იტალიაში ვიღებთ მონაწილეობას ფესტივალში და ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი უფრო მეტ შესაძლებლობას და კონტაქტს გაგვიჩენს იმისთვის, რომ ჩვენი ღვინო უკვე საექსპორტო ბაზრებში. როგორც კი დაბრუნდებით იტალიიდან, მოგაწოდოთ ამ ექსკლუზიური ინფორმაცია, თანაც ამომწურავი ჩვენ. დავიტოვე პირობა. ბაია აბულაძე მეღვინე, მეტად საინტერესო მიგნებებზე, სამომავლო გეგმებზე, რომელზეც აუცილებლად ვისაუბრებთ კვლავ ჩვენი გადაცემების ფორმატში. მადლობა მოგზაურობისთვის და საინტერესო დიალოგისთვის მას. მუდმივი ორიენტირება წარმატებაზე, ახალ გამოწვევებზე და მწვერვალების დაპყრობაზე. ეს არის გადაცემის კრედო და სწორედ ამ мотивაციით განვაგრძობთ ხუთშაბათი დღის აქტიურ განრიგს. მემზადები ხვალ თქვენთან შესახვედრად ზუსტად 11-ზე TV პირველის ეთერში. პოზიტიურ დღეს გისურვებთ. ბედნიერად.